Შენ იაგო შენ შენ ტონეზე რომ შენ რომ ფედერაციას დიდი მადლობა რომ რომ ისმის რომ საფასტა ჩემ ვარ მოგწალებული ყვაცმით მომეც ერთ ციგარე მომწენდა გავა მოგწალებული ყვაცმით ჩემ არის ბიხმაული ა არის ბინო მაური მაური არის ყოს ინტერვიუები იწერება ჯუმა ზოგადად ამ ტურნირის ამდამენის საფორმის ტურნირები მიმართება და სიახლოვე ნაი ფაქტულში და უკვე საფრთხე და დღევანდელი დღეს იმის დასტურია რომ არაში საქართველოში პირველი ქართული ჭიდაობის მსვლელი არის გელაზოიძე 2005 წლიდან დღემდე ყავს საქართველოს ჩემპიონები გაზრდილი რამოდენიმე ტურნირის ის გამარჯვებული და შესაბამისად დაუფასდა და მის სახელობის ტურნირი აჭარის ეროვნული ქართული ჭიდაობის ფედერაცია მიზნად დაისახა და ჩაატარა და მეორე სპორტსმენი ღირსეული სპორტსმენი მსოფლიოს მესამე პრიზიორი ბრინჯაოს მედლის მფლობელი იაგო ცივაძე თურქულ ჭიდაობაში ტარდება მსოფლიოს პირველობა წელს მეორე მიმზავრებით და პირველ ჩატარებულ ღონისძიებაზე მესამე ადგილი დაიკავა იაგო ცივაძემ და ის სახელობის ტურნირი ჩატარდა და ესეც დაუფასდეთ ის რომ მე საქართველოს ქართული ჭიდაობის ფედერაციამ დამიფასა 8 წლი 13 წლიანი მუშაობა აჭარის რეგიონში ქართული ჭიდაობის ფედერაციის დაფუძნებასთან აღორძინებასთან დაკავშირებით მოსწავლეების გაზრდასთან მიმართებაში გადმოცეს 3-4 დღის წინ ტელეფონით შეგვატყობინეს რომ საქართველოს დამსახურებული მწვრთნელის წოდება მომანიჭეს და ამისათვის საქართველოს ფედერაციის ხელმძღვანელობას პრეზიდენტს მის თანამშრომლებს ყველას დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ და ფიქრობ სამაგალითოა ესეც აჭარის რეგიონალში მწვრთნელებისათვის და საქართველოსში საერთოდ ყველა მწვრთნელისათვის რომ სამაგალითოა არავის არ დაეკარგება ნაშრომი შრომო იმუშაონ და ყველა შესაბამისი დაფასება ექნება. კარგი, მადლობა. იაგო ცალწერო ხო? ხო ნომერია? ერთი ამბოსებია, გასულა. ფენას ისა. ახლა იაგო გადაიღე და. იაგო გადაიღე და.